ფასი სადაც წერია, ადგილი სადაც ეს მაღაზია იმყოფება, იქნება ამ ვიდეოს აღწერაში, ასე რომ შეგიძლიათ ნახოთ. აი ეგ აწერია რომ მუშაობსო გაზის ბალონზეო, სიჩქარე აქვო 110 მეტრი წამშიო და 18 ტყვია ჩადისო და აქ კიდე ბევრი რაღაცები წერია, მაგრამ რაც გვაინტერესებს ჯერ ეგ არის. იყიდება ესეთ ყუთში. მე მაუზერები ძალიან მაგრა ყოველთვის. შენ არ მოგწონს მაუზერი? მაუზერი არის ჩემი ცხოვრების გზასიზმარია დაშორეული მე მაგრა მიყვარს. ესეთი რაღაცეები მოყვა მთელი ვეფხის ტყაოსანი. აი ეს. <laughs> გეტყვით რომ არის რკინის. მთლიანად აი მეტალია. მე ნახე აბა. წონა აქვს ნამდვილი იარაღის რა. მოდი ახლა ეს გავტენოთ. ერთ ეს მარტო იმის, ანუ მარტო ერთხელ ისვრის თუ ავტომატურზეც ისვრის? აი ახლა მე გავტენი ამას და ვნახოთ. უწერია რომ ავტომატურსაც ისვრისო. თუ ეგ ისვრის ძალიან მაგარი საინტერესო იქნება. Full auto წერია და. Full auto რას ნიშნავს? ავტომატური სრული ავტო. ო ეგრეა.